საქართველოს ძინაამდეგ ეკოლოგიური ომის შეწყვეტას, რაც გამოიხატება გიგანტური ჰესების მშენებლობაში, გიგანტური წყალსაცავების მშენებლობაში, რაც სჭირდება ესოდენ ხელოვნურად გაზრდილ ინდუსტრიას, რომელიც საქართველოს ინტერესებს არ ემსახურება, რომელიც ემსახურება ცენტრალისტური ხელისუფლების ინტერესებს და მიზნად ისახავს საქართველოს რუსიფიკაციას, დემოგრაფიული წონასწორობის დარღვევას და უცხოტომების ხელოვნურად გამრავლებას საქართველოში. ამით ჩვენ არამც და არამც არ გამოვთქვავთ ტრობას სხვა ერებისადმი, მაგრამ ჩვენი ერის ინტერესები პირველადია. საქართველო ქართველების ქვეყანაა უპირველეს ყოვლისა და სხვა ყველანი მოსულნი არიან, სტუმრები არიან. ეს უნდა გაითვალისწინოს ყველამ.